ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და ახლა მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მურიგი სტუმრები, ყველასათვის ნაცნობი და საყვარელი კომპოზიტორ შემსრულებელი ზურაბ ჩინჩალაძე, უმშვენიერესი ბელა ზუროშვილი და ასევე ჯემალ ბერძენიშვილი. მივესალმები ჩვენს ტრიოს, ასე ვთქვა, ჩვენს სტუმრებს აღამ მშვიდობის, მადლობა მობრძანებისთვის. მოგესალმებით, მეგობრებო. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მენელებს. როგორია წინა საახალწო განწყობა? ძალიან კარგი. რაღაცა საინტერესო სიმღერით გვესტუმრეთ მე, როგორც მივხვდი, ხო? ცოცხალი შესრულებაც გვექნება და ზურაბ. ხო, ვერატო მოვედი ახლა. აბა, რატო მოხვედით? რა ხდება? ჯერთი წარმოადგინე მე, შემთხვევით მოვისმინე ბელას, ეს ჩემი სიმღერა, უმღერია, არ ვიცნობდი. და რომელი სიმღერა? ძველი სიმღერა, ჩემი ანდრე მომღეროდი, ქვია ვიცი მეტყვი, რომელიც ამ 1-2 წელს წინ თხოვა ჩემმა ძმა კაცმა და ეხლა რატომ მოვედი, რო თან დაურეკე მე უთხარი, დათო მეტყვი, დათო ნეფარიძე. ვერის ამ სიმღერას და სიმე ჯერ კაცი ვარ და მე და დათო კაცები ვარ. ამ გოგონა მიმღერა და როგორ ამეკძალა, როგორ მეთქვა, რო ანუ ესე გიბნა დათო მიწრა იმღერო, როგორ გიგანდრებო მე, ჩვენ კაცები ვარ, მაინც გავაფრთხილე და მაინც დათო გმადლობთ, რო აი არ გეწყინა დათო ჩემი ძმა. მოვიკითხო, წინა პარასკევს ჩვენი სტუმარი იყო დათო. მე რო გავიგე და მივეცი ფონოგრამას, დავეხმარე კლიპის გადაუღე ყველაფერი, რო რატო მე ყველა ახალგაზრდას ყოველთვის ვეხმარე. ნახე რო ამ ეს გოგონა არის მონდომებული ძალიან. Ну, არის ხომ რო რაღაცას მეტყვიან, აი ეს მინდა. აი ეს გამიკეთე და მე აი იცი რა. Ну, რაღაცა ვერ ახერხებენ. და ალალათ, ну, აი მინდა რო დავეხმარო, დავეხმარო მამაშვილურად, მეგობრულად. Ну, ღამეშვილი ვითუყურებ და მიმტით. მიხვდით მეთქი, თქვენობით დაგიწყებ. არა, უშავს იყო ეს. ხო, და ახლა მე ამაც ელაპარაკე, ახლა ჯობია. მე იმ კი ბატონო ზურა, იქნება აი გაგვაცნო უკეთ ბელა, სად მოისმინა ეს სიმღერა? რა ვილაპარაკო მეთქი შენზე? იმას ხო არ ვიტყვი, რომ კლიპის გადაღების დროს დააფტანჯა. მეთქი ვიტყვი, რომ სამი კაბა გაქვს კარგი. ვარდისფერი, მწვანე და ლურჯი. ხო, და მაგას ხო არ ვიტყვი მეთქი და და ნუ ეს კარგი, მაშინ თავად გაგვაცნობს, იმედი მაქვს საკუთარ თავს, თუმცა საინტერესო ის ხელაველი გოგონა, რომელიც მე მგონი ადრე ამღეროდი, ხო? კი, როგორ არა, მღერებია ბავშვობიდან ამღერი. ანუ ბავშვობიდან მღერით. მე მინდა რომ ხელი შეუწყო. იცი შენ რამდენი მომიყვანი აქ მე და მერე გზა თორნიკე ტატიშვილი. მე არ მოვიყვანე პირველად. თორნიკე საკმაოდ ისეთი აქტიური ადამიანია. არა, მაგის გარდა ცოტა მოვიყვანე, რომ კი, ეხა ყველა არ მახსოვს, მაგრამ ყველას მოდი წარმატებები უსურვოთ და კარგია, რომ მარტო შენ საქმეს წამყვანებთან ემსახურები, გასაგებია. ბელა, თქვენ აღნიშნეთ, რომ ბავშვობიდან მღერით და აი რა გამოცდილება გვაქვს და აი ესე ფაქტურად გამოვიდა, როგორც ზურა მოყვარო, ესე დაუკითხავთ, ანუ ჩაწერეთ ხო სიმღერა, ანუ შეასრულეთ ეს სიმღერა და შემდეგ ავტორს მოეწონა ეს სიმღერა. იქნებ მოგვიყვეთ ესე. ეს სიმღერა ძალიან მიყვარს, ბავშვობიდან ვერ მომწვა, სულ ამ სიმღერას მომღეროდი და გადაწყვიტე რომ შეასრულო, ჩამეწერა ეს სიმღერა. Ну, არ ვკითხე, დაუკითხავად ჩავწერე ეს სიმღერა და შემდეგ მოусვინა და ძალიან კმაყოფილიობა და დიდ მადლობას მიხდი, რომ ასე მეხმარება და მხარჩინე. და სწორედ ეს სიმღერა დაპრემიერდება დღეს, ხო, ჩვენს ტალღაზე, ანუ ბელა შესრულებით სიმღერა, რომლის ავტორიც გახლავთ ზურა ჩინჩალაძე. და ბატონო ჯემალ, როგორია თქვენი წინა საახალწო განწყობა და საერთო ჯამში სამივესთან მაქვს პრინციპში ეს კითხვა, როგორი იყო თქვენთვის 2019 წელი? როგორ შეაჯამებდით, იმიტომ რომ ახალ წლამდე დარჩა სულ რაღაც რამოდენიმე დღე, ხო მასია? სულ რაღაც 4 დღე, 3 დღე. პირველ რიგში გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს არ დაინდარდოს. სრულიად საქართველოს ულოცავ. მე მინდა ყველას წარმატებები უსურვო, აგერც შეხვდით ჩვენი მომღერლები იყვნენ და მე უსურვე ახალი წელი, შტობ რომ იყოს ბედნიერი და ხვავიანი ყოფილიყოს, მე ამის სურვილი მაქვს და მე მგონი რომ იქნება, ყველაფერი იქნება ლამაზად, იქნება კარგად და ამის იმედი არ უნდა დავკარგოთ. კი ბატონო.